მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ანდრე კოპერი და ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ გადავიღოთ, როგორ გადმოვიწეროთ ვიდეო YouTube-დან. პირველ რიგში უნდა შევიდეთ ბრაუზერში და ჩავწეროთ საჯიალო სიტყვაში YouTube 3org. ამას შემდეგ რომ ჩავწერთ, გავხსნით მეორე ფანჯარას და წერთ YouTube-ს, აი აგერ და ჩავწერთ რაიმე მუსიკის ლინკს. რაიმე მუსიკის ლინკს ამოვიღებთ YouTube-დან. მაგალითად, ამოვიღოთ ყველი. აი ასე. ან იყოს ნებისმიერი სიმღერა. აი აგერ ვაწვევით ამას და გადავაკოპირებთ აი ამ ზემოთ საჯიალო სიტყვაში ლინკს, აი ამას. და ჩავწერთ იქ. ჩავწერთ აი აქ. შემდეგ დავაწვევით ამას და ამოვაგდო ასეთი რაღაცა. და download-ს ვაწვევით. გადმოვიწერთ ახლა ამ ვიდეოს და მოდი სხვაზე ვცადოთ. გავწევთ სიმღერა და აი აგერ ამოვაქცევს. დავაწვევით სიმღერას და აი ამას გადავაკოპირებთ როგორც გადავაკოპირებთ და აი ასე კიდე ჩავწერთ. და გადმოვიწერთ მუსიკას აგერ ამოვაგდო და მორჩა. სულ ეს იყო, თუ რაიმე ვერ გაიგეთ დამიკავშირდით ჩემს, დააკომენტარეთ და დამიკავშირდით ჩემს.